მოგესალმებით, დღეს მე თქვენ გასწავლეთ უგემრიელესი ჩინური ტორტის მომზადებას. ამისათვის დაგვჭირდება ჩვეულებრივი ბისკვიტი, რომელიც გამოვაცხა მატვნიანი ცომით. ხილი შეგიძლიათ თქვენი სურვილის მიხედვით გამოიყენოთ. ამ შემთხვევაში მე ვიყენებ ალუბალს და შავ მოცხარს. პირველ რიგში ეს ბისკვიტი უნდა დავჭრათ თხელ ნაჭრებად. დაჭრილი ბისკვიტი ერთი პატარა ნაწილებად უნდა დავკახოთ. ამ ალუბალს უნდა გამოვაცალოთ ყურკები და უნდა შევუდგეთ მოხარშული კრემის მომზადებას. მოხარშული კრემის მოსამზადებლად დაგვჭირდება 1 ლიტრზე 200 გრამი ქვილი, 200 გრამი შაქარი, 1 ცალი კვერცხის გული და უცოტა ვანილი. ვიწყებთ კრემის მომზადებას. ქვაბში ვასხავთ რძეს. ვამატებთ ხვილს. ვამატებთ შაქარს. ხელის ბლენდერით ვუყურებთ. გავხსენეთ ერთმანეთში, ეხლა ჩავასხავ კვერცხის გულს და ისევ გავტკბ. ეხლა კი უნდა დავდგეთ გასხვაზე და განუწყვეტ უნდა ვუყუროთ მანამ სანამ კრემი არ გასქელდება და მზად არ იქნება. დაიწყო კრემმა გასქელება, ცოტა ხანში გადმოვდგავ და გავაციებ. როგორც ხედავთ, კრემი უკვე თითქმის მზადია. ამ კრემს გავაციებთ და შემდეგ შევადგურებთ კარებს. კრემი გაგროვდა, ეხლა კარგად დავუდგავთ 100 გრამ კარებთან ერთად. ჩავამატოთ ცოტა ვანილი. ძალიან ბევრს არ ვუშვებით, რადგან გამწარდება. ძალიან კარგი კრემი გამოგვივიდა. ეხლა შევუდგეთ ჩინური ტორტის გაკეთებას. ყველაფერი მზადობ, ეხლა კი უნდა გავაკეთოთ. პირველ რიგში თაში ვათავსებთ დაფრთხნელ ბისკვიტს. კარგად დავფარავთ კრემით. ლამაზად გადავანაწილებთ კრემს ბისკვიტზე. შემდეგ მოვალაგებთ ხილს. ალუბალს და შავ მოცხარს. და ასე გავაგრძელებთ, სანამ ბოლოში არ გავართ. შემდეგი ფენა არის ისევ ბისკვიტი.
ისევ ვუსვამთ კრემს, რაც შეიძლება ლამაზად. ისევ ვალაგებთ ღირს. კრემიც დავუსვი. ეხლა ისე მოვაყრე ხილს და რაც დამრჩა წვენსაც მოვესხავ. ეს უგემრიელესი ხილის პარტი უნდა მოვათავსოთ რამოდენიმე საათით მაცივარში. დამრჩა ცოტა კრემი, ეხლა კრემი და ბისკვიტით ვატანთ ხილს. ეს ხილის გარაშია, ამას შევდგო მაცივარში და რამოდენიმე საათში ამ ჩინურტყაც დავაგემოვნებ.